თველი 2013 კახეთში რამდენიმე დღეში დაიწყება, მანამდე კი გურჯაანის რაიონის სოფელ ახაშინში თველი 2013 საორგანიზაციო საკითხების მომგვარებას სოფლის მეურნეობის მინისტრი პირადად დაესწრო. შალვა ფიფია მოადგილესა და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარესთან ერთად კახურ მარანსაც ეწვია. ყურძნის საწარმო წელს მევენახეებისგან 1000 ტონა ყურძნის მიღებისთვის ემზადება. ამასთან გურჯაანში შექმნილია სპეციალური საკოორდინაციო შტაბიც. როგორ ემზადება კახეთი 2013 წლის რთველისთვის დეტალებით ალეკო გეთიაშვილი და გურამ ბოჭორიშვილი. კახეთში თველი 2013 ოფიციალურად რამდენიმე დღეში დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტიდან დაიწყება. 10 სექტემბრიდან კი რთველში ჯერ სიღნაღის შემდეგ კი გურჯაანის რაიონის სოფლები ჩაერთვებიან. კობობეგაშვილის გურჯაანის რაიონის სოფელ ახაშენში ვაზი 1 ჰექტარზე აქვს გაშენებული. კახელი გლეხი ამბობს, რომ ყურძნის დასაკრეფად ყველაფერი მზად აქვს. წელს კარგ მოსავალს ელოდება 1 ჰექტარზე 8 ტონა ყურძნის მოკრეფის იმედი აქვს. ეს ყურძენი უკვე ადრეში ჩასაბარებელი იქნება უკვე აუცილებლად. სიტყვასაებს ადრეში. მოსავალი კარგია, მოსავალი მოვიწიეთ. თავარი ახლა ვფიქრობთ, რომ ჩაბარებაც უფრო ადვილი იქნება, გაგვიადვილდება ყველაფერიას. ფასიც რა თქმა უნდა დაიწყება 1 ლარიდან და ალბათ ვფიქრობთ, რომ კიდევ აიწევს ფასი, ჩვენთვის მისაღები იქნება. გასულ წელს დავისეთყვება, რა წელს ისეთი ოპერაციები ჩაუტარდა, რომ ყველაფრა წინ წამოვიდა და ძალიან მადლიერი ვარ. ყურძნის ფასი წელს 1 ლარი იქნება. სოფლის მეურნეობის მინისტრი ამბობს, რომ რთველი 2013-ისთვის მზადება რამდენიმე თვის წინ დაიწყო. ჩვენ აღარ ვერევით უხეშად, როგორც წინა ხელისუფლება ერეოდა და უხეშად მეთოდება თვითონ იყო ძირითადი შემსყიდველი მოსავლისა. წელსაც არ იქნება, წელს ინდუსტრია იქნება ჩართული ამაში მაქსიმალურად და მათ გენერალისტებია თუ ისინი იყიდიან ყურძნის ლარად ან უფრო მეტ ფასად, ისინი მიიღებენ სუბსიდიას 3 ძირითად ჯიშზე, საუბარია ინდუსტრიის საინტერესო 3 ჯიშზე, ეს არის ხაზითელი, ახური, მწვანე და საფერავი. თუ მიიღებენ ლარზე ნაკლებად, ისინი ამ სუბსიდიას ვერ მიიღებენ. უპრეცედენტოდ ბევრი სუბიექტი იქნება წელს ჩართული რთველის კამპანიაში, თუ თქვა გასულ წლებში ეს ციფრი არ იყო, გულისხმობ ქარხნებს 30-35 წელს მარტო დღევანდელი განაცხადეთ არის 75-ზე მეტი. კახეთში წელს ყურძენს 80-მდე ღვინის მარანი ჩაიბარებს. სამინისტროს ინფორმაციით ღვინის მწარმოებელი კომპანიებისთვის შეღავათიანი სესხები გაიცა. თველი 2013-ის წარმატებით ჩასატარებლად კი გურჯაანში საკოორდინაციო შტაბი ფუნქციონირებს, რომელსაც ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ხელმძღვანელობს. ასევე ამოქმედდა ცხელი ხაზიც, რომელიც 24 საათის განმავლობაში დაინტერესებულ პირებს მოემსახურება. ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზარიც რუსეთის, სადაც დიდი მოთხოვნაა და უკვე 5.600.000 ბოთლია ექსპორტირებული 2 თვის განმავლობაში. ეს ქმნის იმას, რომ დიდია მოთხოვნა თვითონ კერძო სექტორიდან და თველის შესაბამისად უფრო ორგანიზებულად ჩავლის ნაკლებად პრობლემატურად გლეხებისთვის. ქარხანამ იაფი კრედიტი აიღო $600,000 სუდენებით, რომელიც მოხმარდა ქარხნის მთლიან გადაიარაღებას. სახელმწიფოს პროგრამაში არის ჩასმული ეს იაფი კრედიტები, რომელთაც ჩვენ ვისარგებლეთ, რათა მივიღოთ ყურძენი, ასევე სახელმწიფო გვეხმარება იმაში, რომ გვაძლევს დოტაციას. თველი 2013 აქტიურ ფაზაში რამდენიმე დღეში შევა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით სახელმწიფო მომავალი წლიდან ვენახების ფართების დადგენას, აღწერასა და ვენახების აღრიცხვიანობას საკადასტრო სისტემით დაიწყებს.